ადამისა და ევას ცოდვის ჩადენა. ღმერთმა რომ დედამიწა შექმნა, დედამიწა ცარიალიყო. ბალახი და ბუჩქიც კი არ იყო, იმიბე რომ არ წვიმდა. ღმერთმა შექმნა ბითი მზურა, ცხოველე, ფრინველე, ქვეწარმავლე, მეივახე და დუნიაზე აწვიმა. დუნია გამწვანდა, გომოუდა ბალახე, ბუჩქე და ებითი მრამიბე მიახენელა. ღმერთმა შექმნა ტალახით ადამია და დოუზახა იმას ადამ. ეშექმნილ ინსან ღმერთმა ედემი ბაღში გოუშო, რომ ბაღ დაამუშავას. მეონი ღმერთმა თავი შექმნილ ბითი მცხოველე, ფრინველე, ქვეწარმავლე ედემი ბაღში გოუშო და ადამს უთხრა, რომ ემათ ჰემენ სახელევით შენგინ დოუზახ. ღმერთმა ადამს უბრძანა, რომ ე ბაღში ნაქნარ ბითი მეივა ჭამ, ამა ერ მეივა, რომელიც კეთილისა და ბოროტევის შეცნობისი არ სჭამო, თუ სჭამ მააკდომე ხარ. ღმერთმა დაენახა, რომ ადამ ბაღში თავს მარტო გზმოვდა. აი მაშინ ღმერთმა გამოუგზავნა ადამს ღრმა ძილ და სანამ ადამს ეძინა, ღმერთმა გამაეღო იმი ერ ყაბურღა და იმ ყაბურღათი შექმნა ერ დედაკაც. ადამმა შახედა, რომ თავისააღი ხორცითა და თავის მსგავსი მეეწონა დედაკაც და დოუძახა დედაკაც ევა. ორნიმ ისენ ტიპლაყიყვნენ, ამმა ჰეჭ არ ცხენიანდა. ბითიმ ღმერთი განაჩენ სულიერებში ენგ ბოროტ გველიყო. გველ მოუდა დედაკაცთან და ჰკითხა, ღმერთმა მართლა აგიგრძელაყა ე მეევა ჭმა? ჰო, უპასუხა ევამ, ღმერთმა თქო, ბითი მეევა ჭამით, ამა ეს თუ სჭამით მააკდომე ხართავ. გველმა უთხრა, ნუ გეშნიან, არ მააკდომე ხართ, პირიქით თუ სჭამით თოლევ აახედნე ხართ და ღმერთივით ბითიმ რამ თავში ჩავარდნე ხართ. აიღი სჭამით, ნუ გეშნიან, უთხრა გველმა. მეივაც აგელამაზა ჩანდა, ქალმა აეღა ჭამა და კაცსაც მისცა, ჭამ გემრიალიავ, კაცმა აეღა ჭამა. აი მიწუთში იგზნეს, რომ ტიპლაყიყვნენ და ერთმანეთ იგნი დასცხენდა. აეღეს ლეღვი ფოთლია და დაეფარეს, ნაგახთან ღმერთ თიხმა შემეესმაყ და ორნიმ დაემალნე. ღმერთმა ადამს დოუზახა, სახარა? ადამმა კი უპასუხა, ეგ ვარ, შენგნი მცხენიან, ტიპლაყრუნ ვარ, ვერ გომოვდივარ. ღმერთმა უთხრა, რაბეგ ცხენიანა? ი აკრძალულ მეევა რომ არ გიჭამი? მიჭამი, უპასუხა ადამმა, დედაკაცმა მაჭამა. ევას რომ მოჰკითხა ღმერთმა, ეს ჰაბეგ ქენითავ? ევამ უპასუხა, გველმა შემაცდინავ. აი მაშინ ღმერთმა გველს უთხრა, შენ ბითი მცხოველებს და ქვეწარმავლებს შორის დაწყევლი ლიქე, მუცლით იცვალ მთელ სიცოცხლე და მიწააჭამ. დედაკაცს უთხრა ღმერთმა, რომ ტკივილით ყმაწვილ გააჩინდა, მთელ სიცოცხლე კაცმა შენზე იბატონოსავ. ადამს კი უთხრა ღმერთმა, დედაკაცს რომ დოუჟია და აკრძალულ მეევას ჭამ, აი მაძიეც მთელ სიცოცხლე ზულუმით, ოფლით მიწაე დაამუშავ და ბოლოს მიწადიქეც. აი მაზე რომ მიწაათი შექმნიხა, ღმერთმა ადამსაც ევასაც ტყავიტანსმო შოუკერა ჩააცო და ედენი ბაღით გაყარა. დაიბადა ადამი და ევას პირველ შვილ კაენ. მეუღნი დაიბადა იმათ მეორე შვილ აბელ. აბელ მეცხვარე იყო, კაენი კი მიწას ამუშიებდა. დრო გოუდა, კაენმა უფალს მიართვა მიწაეთი ანაღე მოსავალ. აბელმა კი თავი ცხვრი ფარაათი კაეცხორე დაარჩივა და ღმერთ შესწირა. ღმერთმა მიიღო აბელი შენაწირ ცხორე, ამა კაენი შენაწირს არც კი შახედა. კაენ გამწარდა და თავ ჩაღულა. ღმერთმა უთხრა, რაბე გამწარდი? შენ თუ სიკეთე ნაქნარ ხარ, თავარ უმჩააღუნო, სიკეთე გექნას მე მიაღებელი ხავ. სიკეთე თუ არ ჩადიხარ, ცოდვაში შაადიხარ, შენ გარაკ ბოროტევას აჯობო. კაენმა აბელითა მინდორში წაიყონა და იქ მოკლა. ღმერთმა რომ კაენს კითხა, სადაა შენ ძმა აბელი? კაენმა უპასუხა, მე რა ვიცი, მაგე ყარაო კი არ ვარ. ღმერთმა კაენს უთხრა, ეს რა ხქენი? შენ ძმა სისხლ მიწაათი შმამ ყაღადებს და მებნევის ღმერთ დღეითი შენ დაწყევლილ ხარ. მიწაზე რა ქთონით ზულუმ გაღწე, მაინც მოსავალ ვერ მიაღევე ხარ. ემდინაზე ყაჩაღ და ბითიმიზგნი მიუღეველ საქმე ხარ. კაენმა ღმერთს უთხრა, ჩემს ასჩელ ღმერთო, ლაფ ზიმე იქნა, მინც დამინახავს ბითიმ ჩემ მოკლა შესძლებს. ღმერთმა კი უთხრა კაენს, მე შენ იმ ჟურნი შანგადევ, რომ ჰეჭ მირან ვერ მოკლავს და თუ ვიღაცამ ხელახწია შენზე, შვიდჯერ მეტ სასჯელ მიაღებელი ჩემსკნი. იმის შემდეგ
კაენ გადაეკარგა შორს ქვეყნებში.